Ben bizi burada arasıyorlar, arasında sizin bir anlamınızda. Rolü tam köyümüz ya. Akademiyle sağlık bir şey sular. Mesela saygıdan kesin kesin sağlık. Rastlı bir şey sağlık. Bu önlemler ifade edilir. Bir şey sağlamız. Arkadolumuz, kodumuz, bir şey sağlamız. Masalık bir şey sağlamız. Bazımızda eserli sağlayan kağımız. Რამდენიმე ფაზიანი პროექტი იყო ერთი აი ალბომი ერმაკოვის დიმიტრი ერმაკოვის რომელიც ჩვენ დაგხვდანთ წერალთა სახლში ძალიან გაგვიმართლა და თქვა უნდა იმიტომ რომ ამ ალბომის მიხედვით ძალიან ბევრი საქმე გაკეთდა რესტავრაციის კუთხით მაგრამ ეს ალბომი იყო ძალიან ცუდგომარეობაში და ესე იგი ერთი ფაზა ამ პროექტის იყო აღდგენილიყო მაქსიმალურად პროფესიონალურად და ამაში დაგვეხმარა ეროვნული მუზეუმის რესტავრატორი არის ფრიდონ ლობჟანიძე, რომელიც რამდენიმე თვის განმავლობაში და აქ პრეზენტაციაც იყო ახლა დეტალების, თქვათ რა საინტერესო ეტაპები გაიარა ამ ალბომის რესტავრაცია და პარალელურად ამისა გურამ წიბახაშვილმა მოგმართა ესეთი იდეით, რომ მოდი გადავიღოთ ეს სახლი ზუსტად ისე, როგორც ეს თავის დროზე 1905 წელს გადაიღო დიმიტრი ერმაკოვმა. და აი ესეთი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მიმართეთ ამ თხოვნით პროექტით დაფინანსდა და ორმა ფოტოგრაფმა გურამ წიბახაშვილმა თინა კიღურაძემ გადაიღეს იმუშავეს ამ ესე იგი იგივე რაკურსით არის გადაღებული ის ოთახები ზუსტად რა რაკურსითაც თავის დროზე გადაიღო ეს დიმიტრი ერმაკოვმა ერმაკოვის ფოტოები გავადიდეთ ჩვენ და გარეთ დავკიდეთ ეზოში და სუ იქნება ჩვენ ბაღში განარჩენ ეს არის უკვე დეტალები ფოტოების და გაკეთდა ესეთი ალბომი რომელიც გარიგდება და გარეთ ის გამოვიდა ჩვენი ფოტოები აი ماشي იდეა ეზოში იქნება და ამ ძალიან ამოწეული